Gori Savtandil Shoshiashvili sahelobis grivis specializirebuli sportuli skolis mokrivebma Kutaisi gamartul Mihail Gabadadzis psovnis memorialur turnirze tsarmadebiti asparezes da ukan sami okros ori vertskhlisa da ori brinjaos medlit dabrundnen. Levan Demurovi, Nika Melaneshvili da Mihail Tsiklauri turniris gamarjobulebi gaxdnen, rats echeba vertskhlis medlebs misi mopoveba Nodar Mindiashvilma da David Nikabadzem shezles. Mesami adgilsa da vertskhlis medals დაჯერდნენ გორელი, გიორგი კურდღელაშვილი და საბა გოგინაშვილი. Გარდა გორელი სპორტსმენების აღნიშნულ ტურნირზე ასპარეზობდნენ ვარიანის გიორგი კანდელაკის სახელობის კრივის სკოლის სპორტსმენებიც და მათ ერთი ოქრო და ორი ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. Ჩვენ ვიყავით ქუთაისში შეჯიბრზე, ვასპარეზობდი 52 კილოგრამ კატეგორიაში, ვიჩხუბე ჩავატარე ორი ბრძოლა, ცოტა გამიჭირდა, დავიკავე პირველი ადგილი და რა ვიცი, მომავალში უფრო მეც შედეგს გავაკეთებ. ქუთაისში გამართულ ტურნირზე დავიკავე პირველი ადგილი, ჩავატარე სამი ბრძოლა, სამივე ბრძოლა ძალიან რთული იყო და მომავალში შევეცდები რომ გამოამჯობესო შედეგები ვასახელო საქართველოს და ჩემი მასწავლებლები. Მე ვიჩხუბი 50 კილოგრამ წონით კატეგორიაში ჩავატარე სამი შეხვედრა, საწუხაროდ ფინალურ თავბრძოლაში დავმარცხდი თბილისელ მოწინააღმდეგესთან. Madlova minda gadauhado chems piratnes Bekalov Zhainzes da Goris Krivis skolas ata zalyan didi tsulili miuzvit mat. Es iko sakartvelos tsina shesarchevi matchi. Sadats avuqanet 7 chveni darbazidan gamoudne bichebi. Gavaketet 7 medali. Akidan gavaketet 3 pirveli adgili, 2 meori adgili da 2 kidev mesami adgili. Shedegebit qvaqopili va uprot sheizleboda upro meti. Medalii și-am mutat la piuveli adgilis, mai ales dacă scalco lumii se vizgamo, mi se mohtă, mai era ușa. La stavaria, ar va dine de baușebi, salienc ma opile biuarda, ne-am zadevit, la șemdec și s-a cartul la campionatul.